და კიდევ ერთი პუბლიკაცია, რომელიც ასევე რადიო თავისუფლების მიერ იქნა გამოქვეყნებული. შემდეგი სათაურით: მზადა თუ არა საქართველო ახალი საპროტესტო ტალღისთვის. ზოგიერთი პოლიტიკოსის პროგნოზით, ბოლო დროს ფასების, ტარიფებისა და გადასახადების ზრდა მასშტაბური სოციალური არეულობის მაპროვოცირებელი შეიძლება გახდეს. ასეც რომ იყოს, ჩნდება კითხვა, შეცლებს თუ არა კონკურენციით შეპყრობილი და ერთმანეთისადმი ღრმა უნდობლობით გამსჭვალული ოპოზიცია საზოგადოებრივი უკმაყოფილების თავის სასარგებლოდ გამოყენებას. ნათქვამია სტატიაში. სტატიაში ასევე საუბარია სახალხო წარმომადგენლობით კრებაზე. ავტორი წერს, რომ ბოლო კამპანია სახალხო წარმომადგენლობითმა კრებამ ნოემბერში დაიწყო. კრება ქართულ პოლიტიკაში ერთგვარი ანომალიაა, რადგან ის არ წარმოადგენს ცალკეული პოლიტიკური პარტიების ალიანს, მაგრამ საპატივცემულო ინტელექტუალთა ჯგუფის გამოგონება. ერთადერთი ცნობილი პროფესიონალი პოლიტიკოსი, რომელიც დღეს კრებასთან ასოცირდება, პარლამენტის ყოფილი სპიკერი და დღეს დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძეა. ზოგიერთი დამკვირვებლის აზრით, ბურჯანაძე იმედოვნებს, რომ 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში კრება მისი მხარდამჭერი ბაზა გახდება. აღნიშნულია რადიო თავისუფლების მიერ გამოქვეყნებულ პუბლიკაციაში.